მოგესალმებით მზიანი პარიზიდან. მე და ანა დროებით გადმოვედით საცხოვრებლად პარიზში. აქედან გავაკეთებთ ავტოკონტენტს და თქვენი დახმარებას დავშვირდება იმაში, თუ გითხრათ რა გაინტერესებთ პარიზიდან, საფრანგეთიდან, ახლოს არის ასევე ბელგიაც, ასევე გერმანიაც და საინტერესო იქნება რა კონტენტის ხილვას ისურვებდით. ეს იქნება ტრეკდები, შეკრებები. ჩემი 36-იც აქ არის, რომელიც ახლა აქ არ დგას, თუმცა უსაფრთხოდ გზებს ყავს მოკლედ დაბინავებული, გაჩვენებთ მე მაგასაც. 36-ით ჩამოვედი ისევ და ვაპირებ რომ ვიარო სხვადასხვა ტრეკებზე. ასევე დავესწრებით რაღაც შეკრებებს. საინტერესო მანქანები იგრებებიან ხოლმე პარიზში და ძალიან მინდა რომ გაჩვენოთ, იმიტომ რომ შეიძლება ესე ძალიან უბრალო მზიან დილას ფორმოცით მოვიდეს ვიღაც მაგალითად და აუცილებლად მექნება შესაძლებლობა რომ გავესაურო ამ ადამიანებს და გაჩვენოთ საინტერესო ავტომობილები. დღეს პირველ ვიდეოში ნახავთ თუ როგორ მოძრაობენ პარიზში. ყველას გვახსოვს ალბათ ფრაზა ახლა გახდა პარიზი და თუ როგორი მოძრაობაა პარიზში, მაგის შესახებ იქნება დღევანდელი ვიდეო. ვიმოძრავებთ ხალხში ჩემი 36-ით და ვნახავთ. ეს იქნება შედარებით მცირე ვიდეო, თუმცა ამაზე გადავიღებთ უფრო დიდ ვიდეოს. ბევრი გზა არის, ძალიან ბევრი გზებია პარიზში და საინტერესოა როგორ არის მოწყობილი ეს გზები და როგორ მოძრაობენ აქაური მძღოლები და ასევე გამოვიყენებთ რამდენიმე კადრს, რომელიც თქვენ ჯერ არ გინახავთ წინა დრიფტერული ევროტურიდან, რომელსაც ანაც ჩასვამს ამ ვიდეოს ბოლოს, ულამაზესი კადრები გელოდებათ წინ. მოკლედ ველოდებით თქვენგან კომენტარებს და გამოხმაურებას თუ რა კონტენტის ნახვას ისურვებდით საფრანგეთიდან, ბელგიიდან ან გერმანიიდან. იმიტომ რომ ახლოს არის ეს ქვეყნები ჩვენთან და შეგვიძლია წავიდეთ მაგალითად და გადავიღოთ ან დავესწროთ სხვადასხვა ივენთებს და რამე თუ იგეგმება ისეთი ივენთი, რომლის ნახვასაც ისურვებდით, სიამოვნებით წავალთ და გადავიღეთ ამ ყველაფერს. ახლა კი წავედით პარიზის ქუჩებში. უთხარი რომ არ დაგრჩეს ტელეფონის სამაგრი თქვა და მაინც დარჩა რა. მეორე ახლა კაი, წავედ, მოკლედ ეხლა ნახავთ რა გიჟობა ხდება, სიგიჟე ხდება სული. მე ვბალობთ აღის წრიულ მოძრაობას. ეხლა სანამ კამერა შევთავაზეთ, ხოლმე შორის ინა მოხდა ორი. ხო, მაგრამ ეგების პრალერი ჩქარა დადიან. აბა ვნახოთ. ეხლა რამდენი მეტრეს დავარყავ? ვნახოთ რა ხდება. რამდენად გამართლებულია ეს მოძრაობა თქვენთვის, ანუ ჩემს სისულელი არ უნდა იყოს ესე რა. კანონში გიწერია, რომ როდესაც არ არეგულირებული. სიტუაციური. ეს ავტობუსი დგას ახლა, იმიტომ რომ იქიდან ამოდენ ავტომობილი. ახლა მეც როწყვირი გავყვა, შეიძლება იმას დამეჯოხოს მარილიდან და იქნება ჩემი ბრალი. ხო და ნახე, ახლა მე გეტყვით, ცოტა ხანი 1-2 წრე ვურთხოთ წრეები ამას და გეტყვით. ძალიან საფრთხოა და ოცო ტექნიკა დავამკვირვა. არა, მართლა ვურთხათ, აი შიდა მხარე დაიჭირე და ნაკლებად გეხებიან შიდა მხარეს. კაი, ოკეი. ნახე რას არ არეგულირებად გზაჯვარედინზე ხელმძღვანელობ სტანდარტული წესით, როდესაც მარჯვნიდან მომავალ და დაუთმო გზა. კი, დაურეგულირებელი. არარეგულირებადი წრიული მოძრაობა. ხო. აგრე. კი. ანუ მაგ დროს ხელმძღვანელობ სტანდარტული წესით, რომ მარჯვნიდან მომავალს უნდა დაუთმო გზა. შესაბამისად, რაც კი არის თუნდაც საქართველოში წრიული მოძრაობები, ყველა არის რეგულირებადი. იშვიათი არის, სადაც არ არეგულირებადი, მაგრამ იქაც მაინც ნიშნა მიდგას, იმიტომ რომ საქართველოში ეტასერებს არ გახსენდება. ხერხდეთ და ანუ ჭირდებათ მაინც ის რა ქვია. ეგ ნიშნა. ხო, ეხლა მე მაგალითად მიჩვეული ვარ ეგეთ მოძრაობას რა და ამიტომ ასეთ ადგილზე რომ მოხვდები, შეიძლება აღარაში მოვყვე. ხო და ეხლა ნახე რაც შეეხება ამას, ეს არის იმდენად განიერი წრე, ჩათვალე რომ მინიმუმ 4 ზოლია ამ ტრაზე, ნახე რა ხელა არის. კი. და შესაბამისად იტევს ძალიან ბევრ მანქანას. და ჯობია რომ ეს წრე იყოს მაქსიმალურად დატვირთული, ვიდრე შიდა ქუჩები. იმიტომ რომ შიდა ქუჩები არის ტურისტული და ნახე 1 2 3 4 5 6 7 8 10 შუქიშანი რაზე თვალი გამწვა. მიხდე? ანუ ძალიან საცობია. და შენ რო იქიდან შემომავალი შეაფერხო, საერთოდ გაგეთიშება. ანუ პარალიზებული გახდება. აი ეს ყველა შემოსასწრებელი. დაიტევდა რა, ანუ ნახე წრე იმდენად დიდია რომ არ ჭირდება ნახე. არ გაჩერდება წრეზე. ანუ ნახე ამ წრეზე მოძრაო მანქანას იმხელა ადგილი აქვს, რომ არ ჭირდება რომ იქიდან მომავალმა დაუთმოს გზა. ძალიან დიდი ადგილია, მიხდი პატარა წრე არ არის ეს. ეს რომ პატარა წრე იყოს, ამხელანაკადს ვერ შემოიყვან, მაგრამ 4 ზოლიანი წრე რო გაქვს, უკვე ამხელანაკადი უნდა შემოიყვანო, მაგითო გააკეთეს რეალურად ამხელა წრე. რომ ყველა მხრიდან ეს წრიული დაგეგმარების ქალაქია. ჩვენსავით გრძლიური არ არის, მაგრამ ჩვენ გრძლიური. ხო და მაგითო გააკეთეს, მაგითო სალდაბედი შემოძრაობა, მანქანების დიზაინი შეფერხი შედი ხა.
აი, ახლა ჩვენ ჩავიდეთ. და იქ პასტას ლურჯი ზოლი რა არის ეგორი გავიგე. რაღაცა სამგეშამ სავალალოდ მან შეგეთ მოძრაობას ალბათ არის. ეხლა ჩავიდეთ ეიფელისკენ. სავაგერად ნახე ეს ქუჩები თავისუფალი. ეს ისე მაკდელრონს თუ მიაბჯენ კერემაზე რა. კარზე ხელს. ეხლა მივაბჯენ, იმიტომ რომ წაღარ ვაბჯენდი ქოფენდო მანქანა ხო შევეს. აზე რა ყველაფერი ფიზიკაც მე უნდა ვასწავლო. ესე იგი კარება და დრიფტი ხომ მევასწავლო და ფიზიკაც მე უნდა ვასწავლო. ხო, ძირითადად პარიზი ასეთია რა, ანუ ზოლები ძირითადად დავიწროებულია, მარცხნივ ან მარჯვენა მხარეს აქვს მასრაინები და მანქანების მოძრაობისთვის არის ხოლმე როგორც წესი ერთი ზოლი რა. ერთი ზოლით გადაადგილდები რომელიმე მიმართულებით. ძალიან დიდი უპირატესობა აქვს პარიზში მოტოციკლეტებს და ველოსიპედის მოწყობლებს. ეგენი ძალიან გაბლატავებულები არიან ჩემი აზრით. უპირატესობა აღარ ქვია მაგას. მანქანები მოძრაობენ 50-ით და მოტოები დაფრინავენ. ანუ თან არ ჯარიმდებიან მოტოები აშკარად, იმიტომ რომ ევროპ ჩქარა დადიან მოტოები და მოპედები და თან უნდა დაუთმო გზა. ანუ შენ ზოლში უნდა იყო მაქსიმალურად კედლისკენ მიწეული, რომ მოტოს კონდეს გასავლელი რა. თუ არა მე გაგინებენ, ანუ თუ არ დაუთმო ხო, თუ არ დაუთმე, შეიძლება გაიშარო, მაგალითად შეიძლება ყოფილა შემთხვევები, რომ სარკესაც გიპროვენ მანქანაზე, კი, აგრესიულები არიან. მას უნდა დავიდეთ. რომელი ეიფელთან. ეს არის ყველაზე გადაღებული ადგილი. ეხლა კიდე ცოტა ხალხია. იმიტომ რომ აი აქაც შანსი. აი. მაგარი რა შენა, მაგარი. აიჩ, მაგრა გაჩვენა. ხო, ეს კადრი რომ მოძრაობს. ზემოთ არის ტრაკოდეროს მოედანი. მანდაც ხარ არის ეს არის. ტრაკო? ხო, ტრაკოდერო. იქიდან პირდაპირ მოშანსზე. მან სხვა დროს ავიდეთ გამიზეში და გადავიდეთ ჩვენ. მე მივხვდი პარიზში რითი უნდა გადაადგილო. რითი? მოტოსებები. კი. როგორ მოძრაობენ ნავების სცენაზე ნახოთ. მე ერთი მომენტი ეგეთ გადავიღოთ. იმიტომ რომ ველოსიპედითაც აი ეს არის ყველაზე გადატვირთული ადგილი პარიზში. იმიტომ რომ ძე მოჩანს ეიფელი. მე მგონი ეს ბასლაინი და ჩვენ შემოშვა გასელებოდა იცი. აი წინაზე რო ვიყავით ხალხი ჩამოსულები შევაყარა მანქანა და მაშინაც ეკითხა რომ მგონი იცი ბასლაინია და აქ არ უნდა შემოვიდეთ. ეხაც შემოვიდა. აქ შუაში ხალხი რაც არის ახლა აქ გზა იყო იდეაში და მანქანები მოძრაობდნენ შულებად, მაგრამ როგორც ვხვდები დაკეტეს და ტურისტებს მოუწევს ეს ადგილი და დატოვეს მხოლოდ ბასლაინი. მე პოლიცია ხომ შეერდება. თვითონ მესაქსია. ასეთი ამბობია სულ აქ. ანუ ყოველთვის ამდენი ხალხია, მითაც, დისითაც, გირითაც სულ. მოეწონება და ტაქსები ზოლში დაგახეს, სადაც შავი ლექსუსები დგას ყველა და შენ დგას მარტო თქო სტიკერები. ხო, ტაქსებზე სხვადასხვა არ არის შეზღუდვა, რომ თეთრი უნდა იყოს ან რაღაცა ბოიმორი ფერი. რა ფერი ძირითადად არის კომპლექსი ფერის. კი, არიან. კლების მინახავს და ფერი, კი, სხვადასხვა ფერები არა. უბრალოდ გავრცელებულია, ანუ ყველაზე მეტად შავი ფერი რა, მოსწონთ რა. სოლიდურია. ხო, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მანქანების შესაბამისი ხარ რა. ის უთხარი აქ ტაქსების ლიცენზიაზე. ესე ნებისმიერ როგორი ტაქსავებს. ტაქსების ლიცენზია დაახლოებით ისე არის როგორც ამერიკაში და ბევრ ქვეყანაში, მემკვიდრეობით გადადის, უკიდვა გინდა ესე უბრალოდ ვერ იყიდი რა. ან ვიღაც ტიპისგან უნდა იყიდო და 300,000 ევრო გიხდოს. აი ეს ახლა ეს რომელსაც ტრამპარები აქვს. ხო, ხო, ტაქსებში ის არის გულისხმობა, ბოლტი და ეგეთი, ხო? ხო, არა, მან შეგვიძლია ხო, უბრალოდ ამათ ვისაც ლიცენზია აქვს. თუმცა ის ლიცენზიებიც როგორც საქართველოს შეიძლება. საკმაოდ დიდი შემოსავალი აქვს. კი. ვისაც ლიცენზია აქვს და ანუ და მანქანები ყავთ, აი, მაგრად მცხოვრები ტიპები არიან რა საფრანგეთში. ზოგს ყავს საერთოდ ახალი მანქანა გამოყვანილი რა. ანუ ახალი BMW, ახალი Mercedes და გავრცელებული. ესეც ის ცნობილი ხიდია, სადაც უამრავი ფილმი არის გადაღებული და GoPro-ში არ ჩანს, ამას შეგვიძლია გაჩვენოთ. აუ მოიცადე ეს ის ხიდი არ არის, მე რო გავიხსენე რომ ის არის თქო რა ქვია. ტაქსის სცენა მან გადაღებული. ტაქსის სცენა გადაღებული. პოლიციის მანქანები რო ინტროვა. კიდე ინსეპციონში. ხო და მაცადე. დამოყოლი ვარ ვერ. ხო და მე ვიყავი მაცადე. აი მაგრამ მე რომ ნახე პირველად ეს ხიდი რო ჩამოვედით, გამახსენდა ინსეპშენი. მეთქი და დიკაპრიო რო თამაშობს ეგ არის. ასე ხარ რა გაახსენდა, ტაქსი არ გაახსენდა ტიპს. ანუ ავტომოყვარულია და ტაქსი არ გაახსენდა. ევოები აქ არ მოსდევე. არა. აბა რომელ ტაქსიშია? ხო, ევოები არის პარიზში. პარიზში არიან ევოები, სადაც არის ეიფელის კოშკი რო ჩაუვარდება რა. ხო. აი ასე. ხო გითხარ
დავით, ესე იგი, ტარება მევასწავლე, დრიფტი მევასწავლე, ფიზიკა და ფილმები. სულ დიზელები დადიან. აი სულ ტრახ. ან ჰიბრიდები ყავთ, ან დიზელები და ბენზინზე რომ მანქანა იყოს, ძალიან იშვიათია რა. შედათვის რა ხოლმე. სულ ჰიბრიდები ყავთ, ან დიზელები. აი ყველაფერი დიზელია. აუ ის უგანი მინდა რა მეჩვენებინა იქ ცენტრში სადაც ვიყავით რა წეღარო დავთვალე შუთნიშნა. ანუ პარიზის ცენტრი ახლა უბრალოდ ფიზიკურად ვერ მოვასწრებთ, იმიტომ რომ მანდ თუ შედიხარ მინიმუმ 1 საათი ვერ გამოდიხარ. ოღონდ მანძილი არის რამხელა, აი 5 კილომეტრის გავლას უნდები დაახლოებით 40 წუთი. მეტი. ორი თვე ვიქნებით მოგეთ პარიზში, შენ ერთად საქართველოში. ყველაზე მნიშვნელოვანი არის რომ დაგვიწეროთ რა გაინტერესებთ მოგზაურობებში. ეგ არის მნიშვნელოვანი, რომ ევროპაში რა კონტენტის ნახავს ისურვებდით. აი მუზეუმები, ტრეკები, შეიძლება ვინმე მიცოდეთ ისეთი მუზეუმი, რომ საერთოდ რაღაცა ფესტივალში კონდეს, მაგრამ არ იყოს აქტუალური თემა მოკლედ. ივენთები მოსაგეგმილი და არ ვიცოდი ჩვენ მოახდინოს მომავალში ეს ვიდეო მალევე დაიდება წელი. და ხო, ანუ ამის როლებიც არის ხოლმე აქ რა ტრასაზე სადაც იცი რაღაც ადგილები სადაც იკრიბებიან ბიჭები და ამით გაზავებენ ხოლმე. აღარ ისე როგორც ჩვენ არ არის სნაუს სტილში. და წესდები გავერგიო მაგ სიტუაციებში და მოვხდა ეგეთ ადგილებში და მაგ შეგრებებში. და ასევე ყოველ დილის არის ესე ვთქვათ, დაგეგმილი არასდროს არ არის უფრო მეტად არის ხოლმე ყოველი თვის ბოლო კვირაში, კვირა დილით ქარზე მყოფი რა, ანუ დილის 9 საათზე იკრიბებიან ავტომობილები. ერთ-ერთი ადგილი არის, სახელი აღარ მახსოვს, მე მაგასაც გადავიდეთ აუცილებლად და გაჩვენებთ. ვიქნებით მან დაახლოებით 2-3 საათს გავატარებთ და ვნახავთ რა ავტომობილები მოვლენ. და შეიძლება მოვიდეს Bugatti Veyron. Ferrari F40. რაღაცა 30-იანი წლების პირველი გამოშვებული ავტომობილი. რაღაცა Evo იმპრეზა, რაღაცა ეგეთი იაპონური, ანუ ყველანაირი ავტომობილი იკრიბება და ყველანაირი ავტომობილი შეიძლება ნახოთ მან. Lexus LF შეიძლება მოვიდეს. რინგზე მინდა აუცილებლად წავიდე და დავჯერათ მოკლე ხიდით, კარგი საბურავებით, კარგი დაკიდებით ვარ. და 8 და 24 სხვადასხვა ჯას დავაფიქსირე, ზოგადად ძალიან კარგი დრო არის რა ტურისტებისთვის და არ ვიცი, ნახოთ გამოგვეყურე მაგაზე კარგი დროის დაფიქსირება. გაგვიწერეთ ასევე ნურბურგრინგზე კიდე რა გაინტერესებს გარდა დათოს სიარულის. თვითონ აინტერესებს და გონია რომ თქვენს გაინტერესებს. აი თქვენ რა გაინტერესებთ ნურბურგრინგზე მაგალითად პარკინგზე რა მანქანები არიან, რა მანქანები ქირავდება, რა ღერს ქირაობის ფასი რა არის. ეგეთ დეტალები თუ გაინტერესებთ. კიდე რა არის მაგალითად რაც გინდათ რომ გავარკვიოთ ნახოთ და გადახოთ. კაი, მოვედით. ამით დავასრულებთ მომდევნო ვიდეოს. ეხლა ნახავთ კადრებს, ძალიან ლამაზ კადრებს. ფურკაპასის და ასევე ალპების, შვეიცარიის ტრონინგადაგებულს და და დაგვიწერეთ რა გაინტერესებთ. რა სიხილავდით ევროპაში. მარტო თავის მონადრეობას სიარულს ნურბურგრინგზე. ამაზე ხაგია, ვალაღო 30 ნურბურგრინგი აბარა. აი, წავედით ამ დროებით და დაგვიწერეთ კომენტარებში ისინი ახალ სიხილავს.